გავარძლოთ ბილეთების განხილვა და ამ თემაში არის მოცემული შუქნიშნებისა და მარეგულირებლის სიგნალების შესახებ კითხვები. წავიკითხოთ შუქნიშნის ამ სიგნალზე გაქვთ თუ არა მარცხენა ზოლში გადაადგილების უფლება. რევერსული შუქნიშნანია, წითელი გვინთია, ამ ზოლში მოქმედებს. Amitom ara. Sorry, pasuhia meore. Rogoc chuknishani gvichvenebs unda chaertos tsvane. Segi diah av shesulsupleba. Politsielis am tkomareobashi. Urel sub spirda pirda marginii tasului suple baut, sorry pasuhia meore. Asta situația și urel sub scovela mi-e martul de pita, acum zrobi suple ba. Eore. Გავხსენოთ ამ სიტუაციაში რელსიანს ასვლის უფლებას მხოლოდ პირდაპირ იგი კი მოძრაობს მარჯვნივ ამიტომ ტრამვაი საერთოდ გაჩერებული ამ სიტუაციაში და ჩვენ უნდა გავიაროთ საჯვარედინი პირველმა. სავალნაწილზე ara da igi mokmede savali natsilis im zolze. Sorry pasuhia meore. Pirda pirda marjuniv. Ak tsalkhvel mozdraobiani gza romelis marjuniv tseldeba da akidan gamomdinare diakh shegvilia vimozdraot pirda pirats da marjunivats. Sorry pasuhia esame. Ყველა მიმართულებით გვაქვს უფლება ამ სიტუაციაში, როდესაც პოლიციელი ესე დგას, მაგრამ ახლა აქ ასეთ სიტუაციაა. Ჩვენ მოძრაობთ პირველ ზოლში. Პირველი ზოლიდან მოძრაობის უფლება გვაქვს პირდაპირ და მარჯვნივ. Ახლა აქ შევნიშნეთ, რომ არის საგზაო ნიშანი, ცალფე მოძრაობიანი გზის ქვედა და ცალფე მოძრაობა განხორციელებულია ესეთი მიმართულებით მარცხნივ. Ამიტომ ჩვენ დაგვჭენია ერთადერთი მოძრაობის მიმართულება და ეს არის მხოლოდ პირდაპირ. Პირველია სწორი პასუხი. ამ სიტუაციაში ქვეითებს გადასვლის უფლება აქვს ზურგის უკან და მკერდის წინ. Სავარაუდო პასუხებში კი ესეა მოცემული. ზურგის მხრიდან, მკერდის მხრიდან და ეს ნიშნავს, რომ მიგვითითებენ ზურგის მხრიდან, ესე იგი აი ასეო. მკერდის მხრიდან ესე, რომელიც რა თქმა უნდა არ შეიძლება. Და აქ სწორი პასუხი იქნება არცერთ ზემო ჩამოთვლილ სიტუაციაში არ აქვს გადასვლის უფლება. Vitelii signali mi-au titeps rom una chaertos tsvane peris secția. Akidan ukatsravat tsiteli peris secția. Akidan gaomdinare am transportis tsvolma una gaataros tsiteli transporti da shevides marjvena zolshi. Esegi marjvena zolshi meore. Smartivia, tramvai sau situația și cagzele bax, modrovi supleba, ax, pilda pita marginiu. Tramvai zoleps. Holod, pirvelda meores,
შეუძლიათ იმოძრაონ მხოლოდ პირდაპირ. ამ მესამე ტრამვაის მოძრაობის უფლება არ აქვს. Cetele automobilele zda am tramvai, dar automat smite bule araris. Sori pasuhia meore. Raki shuk nishan shi modumiva chartulia kuteli sekcia es sajuare din ukwe tsarmodgens ara regulirebuls. Guaus tavari gza. Romelu tsirdeba marciuniv. Გავიხსენოთ წესი, გზას უთმობს ტრანსპორტი, რომელსაც მარჯვენა მხრიდან დაბრკოლება გააჩნია. Ეს ორი ტრანსპორტი მთავარ გზაზე მოძრაობენ. Ამიტომ პირველი წავა ეს, შემდეგ ჩვენ, შემდეგ ტრამვაი. Ესე იგი, კითხვიდან გამომდინარე, პირდაპირ აგრძელებთ მოძრაობა. Გზა უნდა დაუთმოთ. Სულ ავტომობილს და ამის შემდეგ გავგრძელოთ მოძრაობა პირდაპირ და სწორი პასუხია დიახ, პირველი. Tramvai se egzaleba muzdrauba, ceheba msubuks, muzdraubi suplebaus, avela mimarturlebit. Am situația și muzdrauba egzalebat, ai am și au transport, da? Am țitel transport, anu zurgisa da marginam hridan ketaus muzdraubas. Კითხვიდან გამომდინარე, სწორი პასუხია წითელი და შავ ავტომობილს. Არა აქვთ ვინაიდან, თვით ოპერატიული ტრანსპორტის ცხოველებიც ემორჩილებიან მარეგულირებლებს. Როგორც საგზაო ნიშნები, ასევე მარეგულირებლის შესტიკულაცია ვრცელდება პირველ გზაჯვარედინზე. Ამიტომ ასეთ სიტუაციაში ამ ტრანსპორტს მარჯვენა მოძრაობის უფლება აქვს მხოლოდ და ისიც მხოლოდ ა მიმართულებით. დიახ, თუ ისინი ეწინააღმდეგებიან შუქნიშნის სიგნალებს ან საგზაო ნიშნის მოთხოვნებს, ჩვენ მემორჩილებით მარეგულირებლებს, ანუ ყველა ზემოთ ჩამოთვლილ მოთხოვნებს. ზურგს უკან მოძრაობა ჩაკეტილია, ქვეითებს გადასვლის უფლება აქვთ. Ისრებია ჩახაზული, ესე იგი მოძრაობის უფლება გვაქვს მითითებული მიმართულებით პირდაპირ და მარჯვნივ. Რა თქმა უნდა, პირდაპირ და მარცხნივ. Რა თქმა უნდა, მარჯვნივ მარტივია ესეც. Დამატებით სექცია ისრით მარცხნივ. Ამ სიტუაციაში ჩვენ მოძრაობის უფლება გვაქვს მარცხნივ და უკუ მიმართულებით, ანუ მობრუნების უფლებაც გვაქვს. აქაც როგორც ჩანს, წესიერად პირდაპირ და მარცხნივ არის ჩახაზული ისრები. Აქედან გამომდინარე, ჩვენ მოძრაობის უფლება გვაქვს პირდაპირ მარცხნივ და უკვე მიმართულებით.
არცერთს რა თქმა უნდა ამ ჟესტიკულაციაზე. შუქნიშანი ჩართული გვაქვს დამატებითი სექცია წითელთან ერთად. ეს საგზაო ნიშანი არაფერს არნიშნავს ამ მომენტში. ტრამვაი ამ მომენტისათვის მოძრაობს მეორე ხარისხოვან გზაზე. აქ ძირითადი სექცია ჩართული, აქედან გამომდინარე გზას თმობს ტრამვაის ზღოლი. პოლიციელს მარჯვენა ხელი აქვს წინ გამოშვერილი. ამ შემთხვევაში ურელსოებს ნებისმიერი მიმართულებით აქვთ მოძრაობის უფლება, მაგრამ ეს სატრანსპორტო საშუალებებით განან სხვადასხვა ზოლში. აქედან გამომდინარე წვანე შეუძლია იმოძრაოს პირდაპირ და მარჯვნივ, ამ ტრანსპორტსაც შეუძლია იმოძრაოს პირდაპირ და მარცხნივ. აქ დამოაბრუნოს და აქედან გამომდინარე არც ერთი ეს ტრანსპორტი არავის წეს, ვინაიდან თავთავიანთი ზოლებიდან, შესაბამისი ზოლებიდან მოძრაობენ ერთი მარჯვნივ, მეორე კი მარცხნივ. როგორ ჩანს პოლიციელს ხელი ზემოთ აქვს აღმართული, ესე იგი მოძრაობა არ ძავლია. ამ ჟესტზე და შუქნიშნის ნებადართველი სიგნალზე თქვენ უნდა. შუქნიშნის ნებადართველი სიგნალი არაფერ შუაში არა ამ მომენტში, ვინაიდან ვემორჩილებით მარეგულირებელს, ესე იგი უნდა გავჩერდეთ სტეკ ხაზთან. რეგულირებელს ამ შემთხვევაში მარჯვენა ხელი აქვს წინ გამოშვერილი, ესე იგი მარჯვენა და ზურგის მხრიდან მოძრაობა ჩაკეტილია. კითხვიდან გამომდინარე მოძრაობის უფლება არ აქვს. უნდა დაუთმოთ და დავამთავრებინოთ გზა მოძრაობა, ესე იგი დავასრულებინოთ. დაუთმოთ გზა, რომელიც ამთავრებს მოხვას და ამის შემდეგ გავაგრძელოთ მოძრაობა. ესეც მეორდება კითხვა მარცხნივ და უკუ მიმართულებით. მესამე მარჯვენა ხელი აქვს წინ გამოშვერილი, ამ შემთხვევაში ტრამვაის მოძრაობის უფლება აქვს მარჯვნივ, ხოლო ტრამვაი, რომელიც მარცხენა მხრიდან დგას, მოძრაობის უფლება აქვს მარცხნივ და დიახ, რელსებიც ესეთი მიმართულებითაა განლაგებული. ანუ მარეგულირების ამ სიგნალზე ტრამვაის ხოლებს მოძრაობის უფლება ეძლევათ. რა თქმა უნდა, მხოლოდ პირდაპირ. აქ ორივე ხელი აქვს ჩამოშვერილი და ჩვენ მოძრაობის უფლება გვაქვს პირდაპირ და მარჯვნივაც. პირველი, ესე იგი. პირდაპირ, რა თქმა უნდა, სადაც პირდაპირ არის ჩართული, ის არის და ეს არის სატვირთო ავტომობილი. მხოლოდ სატვირთო ავტომობილი იქნება სწორი პასუხი.
მარცხნე მოხვევა. მარცხნე მოხვევისას სწორი პასუხია გააგრძელოთ მოძრაობა, დავთმოთ ზაქვეითებს და მოუშვიოთ მარჯვნივ დიახ, გაქვთ თავისუფლება. ამ შემთხვევაში უნდა გაატაროთ ზურგი ავტომობილს და მობრუნდეთ. მარჯვნივ აქვს არა მოძრაობის უფლება მსუბუქ ავტომობილს, ანუ ამ ტრანსპორტს აქვს ვინაიდან პოლიციელი ჩემო ბატონო დგას ისე რომ მარჯვენა ხელი აქვს წინ გამოშვერილი და ამ ტრანსპორტ შეუძლია იმოძრაოს როგორც პირდაპირ ასევე მარჯვნივ. კითხვიდან გამომდინარე მარჯვნივ სწორი პასუხია დიახ, ჩართულიც აქვს თუ შეამჩნევთ მარჯვნივ მოხვევის მაჩვენებელი. Ну, მეორდება აქ როგორც ჩანს კითხვები. აქ უნდა აინთოს წითელი როგორც ხედავს, იგი უნდა გაატაროს წითელი ტრანსპორტი და შემდეგ გადაადგილდეს მარჯვნივ. გადაადგილდეს მარჯვნივ.